1978 წლის 20 მაისს შაბათი დღე იყო. მეგობრები შევიკრიბეთ რესტორან ყაზბეგში. ეს რესტორანი იყო მიწის ქვეშეთში. ძალიან რესტორანი მაღალი სიტყვაა ძალიან. სინამდვილეში ეს იყო სტუდენტური ადგილი, სადაც იაფად ჯამასმა შეიძლებოდა და ძალიან მრისხანე გადაწყვეტილება მივიღეთ, რომ მეორე დღეს უნდა შევკრებილიყავით ჩემთან სახლში, ყიფშიძის ქუჩაზე და შეგვექნა იატა ქვეშეთში პარტია. 9 კაცი ვიყავით, ველოდებოდი 8 სტუმარს მეორე დღეს და აი 78 წლის 21 მაისს კვირა დღეს მოვიდა 2 კაცი. მე შემოგვემატა ჩემი ძმა დავითი და ასე 4-მა კაცმა დავაფუძნეთ საქართველოს რესპუბლიკური პარტია. მაშინ წესდება და ასეთი რამეები მომზადდა. წესდების ვერსია ჩემი დაწერილი იყო ძალიან გავდა საბჭო კავშირის კომუნისტური პარტიის წესდებას, იმიტომ ცოტა ჰქონდა ასე ვთქვათ მასალა, მაგრამ რაც თავარია, პირველივე გადაწყვეტილება მივიღეთ, ეს იყო სახელის თაობაზე, იყო ორი წინადადება, რესპუბლიკური პარტია ჩემი წინადადება და დემოკრატიული პარტია ვახტანგ ძაბირაძის წინადადება. ხანგრძლივი განხილვის შემდეგ კენჭის ყრაზე ხმები გაიყო და 2-1 სამი კაცი ვიღებდი კენჭის ხაში მონაწილეობას, იმიტომ დავითი ჯერ სრულწლოვანი არისო. 2-1 მოუგე ძაბირაძეს და ასე ავიღეთ ეს სახელი. ბუნებრივია სახელები ავიღეთ ამერიკის შეერთებული შტატებიდან, რომელიც იდეალური ქვეყანა იყო მაშინ, ჩვენ ევროპულ პარტიებს არ ვიცნობდით, საქართველოში პოლიტიკური პარტიები არ იყო იატა ქვეშეთშიც და ამიტომ ბუნებრივია არჩევანი დიდი ჰქონდა, ასე რომ მე მიმაჩნია, რომ სახელი პარტიას სწორად მიეცა და ხანდახან ამით ძალიან სერიოზულად ვამაყობ ხოლმე ჩემთვის. ჩვენი პირველი ტექსტები რომ წავიკითხოთ, საკმაოდ ეკლექტურია, გულუბყვილოა, ბუნებრივია, მაგრამ მე მიმაჩნია, რომ როდესაც 4 ახალგაზრდა კაცი იმ ქვეყანაში, სადაც დალაპარაკებაზე ანეკდოტზე იჭერენ და წიგნის წაკითხვაზე და იატა ქვეშეთში პარტია შექმნეს, ეს იყო ნაბიჯი, რომელიც რა თქმა უნდა ისე დამთავრდა, როგორც თავდება ხოლმე და გვაპატიმრეს, მაგრამ მე მიმაჩნია, რომ ეს იყო ყველაზე ბედნიერი ხანა ჩემს ცხოვრებაში, შესაძლოა სხვებიც ასე ფიქრობენ, იმიტომ რომ ჩვენ რაღაცა ნაბიჯი გადავდგეთ ჩვენი ქვეყნის სასარგებლოდ, ჩემი პირადი კეთილდღეობისთვის არა, რაც მე მგონი კარგია, ყველამ უნდა გააკეთოს რაღაცა ასეთი ამბობენ, ხე მაინც დარგეოდა, აი ჩვენ 4 წელი, 3 წელი, 3.5 წელი დავრგეთ, ასე ვთქვათ. რესპუბლიკური პარტია ჩამოყალიბდა შემდგომში როგორც ლიბერალური პარტია. ახლა მთავარი მისი ორიენტაცია არის სწორედ ის ღირებულებები, თავარი ღირებულებები, სიცოცხლე, თავისუფლება, საკუთრება, ტოლვა ბედნიერებისაკენ, რომელიც არის მთავარი ევროპული ღირებულებები და რა თქმა უნდა თავისუფლება არის წინწამოწეული პიროვნება და პიროვნების თავისუფლება, ადამიანის უფლებები არის წინწამოწეული ამ პარტიის მოღვაწეობაში. ძალიან კარგია, რომ ბოლო ხანებში პარტია გახდა გენდერულად თანასწორი, იმიტომ რომ თავიდან არ ყავდა ქალი წევრები, ერთადერთი ქალი წევრი ყავდა ინგა შირავას სახით, ჩემი მეუღლის სახით და ისიც არ იყო აფიშირებული. ახლა მოგეხსენებათ, პარტიას ხელმძღვანელობაში ქალები ხავს, რაც ხანდახან ხუმრობის ქალების პარტიას გვეძახიან, მაგრამ ჩვენ კაცები ყველას ვაჩვენებთ, რომ ჩვენც რაღაცას წარმოადგენთ. ჩემი აზრით ეს არის პარტია ერთადერთი ქვეყანაში, რომელსაც აქვს შიდა პარტიული არამარტო დისციპლინა, არამედ დემოკრატია, სადაც ყველაფერი არჩევნები წდება, არც ერთი საკითხი არასოდეს არ მიგვიღია ერთხმად და ყიჟინით, რომ დედა დაკარგია, ყოველთვის ყავდა მოწინააღმდეგეები და ყველაზე იდეალური გადაწყვეტილებაც რო იყოს, ერთი გურამბერიშვილი ყოველთვის მოიძებნება, რომელიც არ დაეთანხმება მარტო იმიტომ, რომ ერთხმად არ მიიღო გადაწყვეტილებები. ეს ძალიან პრინციპული არის ჩვენთვის, თავიდანვე ასე იყო დაწყებული. რესპუბლიკურ პარტიაში მოხდა სერიოზული ცვლილებები, პარტიისგან წავიდა რამდენიმე ადამიანი მნიშვნელოვანი. მიუხედავად ამისა, პარტიამ შეინარჩუნა თავისი განსაკუთრებული ძირითადი ის ბირთვი, რომელსაც ერთუიანი წარმოდგენა აქვს იმაზე, თუ რას უნდა აკეთებს ეს პარტია. მე ვფიქრობ, რომ ყველაზე უფრო ლიბერალური ნაწილი და ყველაზე უფრო რესპუბლიკური ნაწილი ის არის, რომელიც დარჩა კიდევაც რესპუბლიკურ პარტიაში. მაგრამ მიუხედავად იმისა, რა თქმა უნდა, დარტყმა სერიოზული არის მიყენებული და ჩვენ ვცდილობთ, რომ
ეს გადავიტანოთ იმით, რომ გავაძლიეროთ ახალგაზრდების მოსულა პარტიაში. მიმდინარეობს რამდენიმე ძალიან კარგი პროექტი ამ მიმართულებით და პარტიაში შემოდიან ახალგაზრდები, რაც იმას ნიშნავს, რომ იგი კმედითი იქნება. ხალხი ბევრი გყავს უკვე ისეთი, რომელიც ბევრად უფრო ახალგაზრდა, ვიდრე თვითონ რესპუბლიკური პარტია. არ ვერ გეტყვით საშუალო ასაკს, ახლა ბაგასაც მე ანგარიშებთ, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ მე სწორედ იმ იდეალურ მდგომარეობას უახლოვდებით, როდესაც პარტიის საშუალო ასაკი და პარტიის ასაკი ერთმანეთს დაემთხვევა. ანუ ბევრი ახალგაზრდა იქნება წინ წამოწეული და ჩვენ ყველანაირად ხელ შეუწყობთ, რომ სწორედ ისინი ლაპარაკობდნენ, სწორედ და ბებიებმა, ბაბუებმა არ გადავწყვიტოთ ქვეყნის ბედი, არამედ გადავწყვიტოთ შვილიშვილებმა და შვილთაშვილებმა.